surati, romlidan e șeileba, ahali, tocat sacam dublu inițiativ, sarmă. Tunca, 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 ეს უნდა გამოხატული იქნეს გარკვეულ საკანონმდებლო ინიციატივაში, ჩვენ და დავსხდეთ და კონკრეტულად აი ესეთ მაზავშიკებთან დაკავშირებით, ხო, რომლებიც ეგრეთ წოდებულ პრისტავკებთან დაკავშირებით, ხო, ესე იგი ადამიანები, რომლებიც არა ცოცხალ ფულზე თამაშობენ, არა ნახტკეშზე თამაშობენ, არამედ თამაშობენ შემოყავთ აქედან გამომდინარე ადვილად თამაში, ახლა არასრულ წლოვნები და შემდგომში აიძულებენ მათ გადაახდევინონ. ახლა ეს არ არის მხოლოდ ასე ვთქვათ დანაშაული ან ქმედება უკაცრავად დაკავშირებული კანონის სამეწარმეო საქმიანობასთან, ზოგადად სამეწარმეო საქმიანობას. ეს რა თქმა უნდა თავისი ხარისხით სცილდება სამეწარმეო საქმიანობას, თავისი შედეგებით სცილდება და უკვე უახლოვდება პიროვნების სიცოცხლის ყელყოფამდე მიყვანის გარემოებებს და შესაბამისად კვალიფიკაციაც უნდა იქნეს შერჩეული სწორად და მე ვფიქრობ, რომ ახალი საკანონმდებლო ინიციატივა ჩვენ შესაძლებლობას მოგცემს დამატებები შევიტანოთ სისხლის სამართლის კოდექსში და განსაზღვროთ ახალი მუხლით ის ქმედება, რომლის კვალიფიკაციაც დღეს არსებული რედაქციით არ გაგვაჩნია. Ბატონო დიმიტრი, მინდა ერთ გახმაურებულ საქმეს შევეხო, თქვენ ის უკვე ახსენეთ გადაცემის დასაწყისში და მინდა წაგიკითხოთ ფეხბურთელების და ქართული საზოგადოების წევრების მიმართვიდან მცირე ნაწყვეტი. საზოგადოებისთვის ცნობილი გახდა ჩვენი ნაკრების ყოფილი წევრის გამოჩენილი თავდამსხმელის, ჩვენი მეგობრის გიორგი დემეტრაძის დაკავების შესახებ. მას ბრალსდებენ ქურდულ სამყაროსთან კავშირში. უმორჩილესად გთხოვთ გაითვალისწინოთ გიორგი დემეტრაძის ღვაწლი და თავდადება ქართულ ფეხბურთში და კანონის ფარგლებში მიიღოთ გადაწყვეტილება, რომელიც საშუალებას მისცემს გიორგი დემეტრაძის კვლავაც ემსახუროს ქართულ ფეხბურთს. ეს არის სწორედ ნაწყვეტი მიმართვიდან, რომელიც დღეს ქართული საზოგადოების წარმომადგენლებმა გაავრცელეს. Რა კონკრეტულ ინფორმაციას ფლობთ ამ საქმესთან დაკავშირებით და რაც მთავარია, როგორ ფიქრობთ, რამდენად უკავშირდება ეს ყველაფერი პოლიტიკას? Საუბარია იმაზე, რომ ყველაფერი ყოველივე ეს გაკეთდა ერეკლე კოდუას საწინააღმდეგოდ, რომლის მოადგილეც იყო დაკავებული მისირელი. Ხო, ნუ სანამ თუ აქვს ამ ვერსიას არსებობის უფლება. სანამ კონკრეტულად ამ პიროვნებებთან დაკავშირებულ ქმედებებზე ვიმსჯელებთ, მანამდე მოდით ერთ რაღაცას შევეხოთ, ერთ საკითხს. Საკითხი ეხება სისხლის სამართლის კოდექსის ზოგად ნაწილში ტერმინთა განმარტების საკითხს. Ერთზოთ მაგალითად მე-17 პრიმა მუხლით თუ არ ვწდები ზოგადი ნაწილით განსაზღვრულია, თქვათ, რეკეტი, რა არის რეკეტი, ვინ არის რეკეტიორი. Მაგრამ ჩვენ არსად არ გვაქვს განსაზღვრება, რა არის ქურდული სამყარო. მითუმეტეს ქურდული სამყაროს წევრობა და კანონიერი ქურდობა ეს კიდე ცალკე ნონსენსია, ასე ვთქვათ, ეს კანონშია მოხსენებული პირდაპირ, ესეთი სახელდებით კანონიერი ქურდი. ამის განსაზღვრება, რა არის ქურდული სამყარო და მითუმეტეს რას ნიშნავს კანონიერი ქურდი, რომლის გამო ძალიან მნიშვნელოვანი სასჯელია განსაზღვრული, ხო? ქურდული სამყაროს წევრობა 8 წლამდე თავისუფლების საქმეთით ისჯება. Და რა კრიტერიუმები უნდა არსებობდეს იმისთვის, რომ მე თქვათ უცებ, აი ხო დიმიტრი ლორთქიფანიძის ან თქვენ ქალბატონ ეკა ბერიძეს არ წაგიყენონ ქურდულ სამყაროსთან, თქვათ ქურდული სამყაროს წევრობის ბრალდება. Ანუ ერთია, რომ თქვენ შეიძლება ყავდეთ, გქონდეთ გარკვეული გულშემატკივრობა, გქონდეთ პატივისცემა პიროვნების მიმართ, რომელიც არის თქვენი ბავშვობის მეგობარი, თქვათ, ხო მართალია? Და ის აღმოჩნდა თქვათ ქურდულ სამყაროში. Მაგრამ იმის გამო, რომ თქვენ გაქვთ სიმპათია ამ ადამიანის მიმართ, თავისუფლად შეიძლება ამ კანონიდან გამომდინარე თქვენს, ასე ვთქვათ, აღმოჩნდეთ ქურდულ სამყაროს წევრად მიგიჩნიან, ხო? ეხლა ბატონი გიორგი დემეტრაძე, ბატონი გიორგი დემეტრაძე ძალიან ბევრისთვის იყო ძალიან ცეთ საყვარელი ფეხბურთელი, დაკავშირებული საქართველოს ეროვნულ ნაკრებთან და უცებ ჩვენ გებულოთ, რომ მას ბრალი ედება ქურდული სამყაროს წევრობასთან და როგორც მოტივმა გაიჟღერა, რამდენიც მიმახსოვს, კონკრეტული ფაქტი დასახელდა ის, რომ მისი საცხოვრებელი ბინიდან დაურეკავს ვინმე ვატო კიფიანს, რომელსაც ასევე არ ვიცნობ და არ ვიცი რამდენად იდენტური არის მისი ხმა იმ პიროვნებასთან, ვიზეც არის საუბარი, ამაზე ალბათ გამოძიება და ზოგადად საზოგადოება იმჯელებს, მაგრამ ფაქტია ის, რომ როგორიც არ უნდა, როგორი წევრიც არ უნდა ყოფილიყო, თუნდაც კანონიერი ქურდი რომ ყოფილიყო ვატო კიფიანი, თქვა და იგი თუ არის ჩემი მეგობარი და იყო ჩემთან ოჯახში და ჩემი ტელეფონით ისარგებლა, ეს არ ნიშნავს აპრიორი იმას, რომ მე, ესე იგი, უნდა პასუხისგებაში მივეცე ქურდულ სამყაროს წევრობის ბრალდებით, ხო? მე რამდენიც მაქვს ინფორმაცია, ბატონმა გიორგი დემეტრაძემ ღიათაც განაცხადა, რომ იგი არ არის არანაირი ქურდული სამყაროს წევრი და პირიქით გაემიჯნე კიდეც, ღიად გაემიჯნა ქურდულ სამყაროს და ამას ძალიან ხშირ შემთხვევაში ესეთი ვირტუალური სამყაროს წევრები არაკეთებენ ხოლმე, რაც განახორციელა ბატონმა გიორგი დემეტრაძემ.
Ხედა გამომდინარე მე მივიჩნევ რომ ესეც ერთგვარი რაღაც გარკვეული პოლიტიკური ზეწოლის ინსტრუმენტი არის ხელისუფლების ხელში. Ძალიან აბსტრაქტული ცნებაა, მე ძალიან კარგად მესმის რა უნდა იდოს ამაში, მაგრამ როგორი არასრულყოფილი იურიდიული ტექნიკის ენით არის გამოხატული ქურდული სამყაროს წევრობის ბრალდება. Ნებისმიერი ადამიანი აი ამ ლოგიკით შეიძლება მიცემული იქნეს. Უბრალოდ ირიბი მონაწილეობა ადვილად შეიძლება ადამიანს დაუმტკიცო იმაში, რომ იგი თქვათ არის გარკვეული სიმპათიების მატარებელი კონკრეტული პირის მიმართ, არა იმის გამო, რომ იგი არის Sunt de logikidan gaumdinare, bunebrio, chindeba ecu, rom, esrahat politicul mizan suka, chindeba politicul interes. Are, gamorit scholi, ratkulandaru, am ola presukan, ecosis interes, romli se sahepat, atitom procese, riat aricin, stavda, hvalda zek, ratkulandaru, am ise sahep, chindeba supru meti gahte snubili. Chindeba aric snubili, hold, karkoli, sa telefon, sa ubre, ise sahep, romli stanahmat, ikaris sa ubre, are gamuzalba zek, kuat, aramet, ukwe. Dahmarebaze, emisarul Adamian, Adamianis Valia, cu care Armovit Ginot, este tunda, tamașis, pozitivul Pirobit, Armovit Ginot, Vali, to virața Ehmareba, am Valis, să se ducă, gastum reba, gastum rebaș. Tunca e care detalii, romosi, cari, saubari, cragat, grețo de bula, apșiac și pulis, gadarit, scoaze, argadarit, scoaze, eschid, e tot lumea, tunda, ponoscopiuri, expertizis, daspnis, sabolos, sunt gahtes, sagani. Și să vă amintesc ce am temaze, dacă vom da carmele sau grătra, ta arșeul a hot un nebliet potențiori, bral de bulebis, uplebebi. Ce ta druda cu ceasa sau grătra, arșe mi zice, ce ni s-au prins bolos, arșe veho, a se vede res parlament și ganhilul sachet, srogoricaris, ombudsmenii uplebebis, ca partobes, am în opoziție și garcoului, a se tocat, ține am de gobagamuițuia. Opoziția și gamuițuia, ține am de gobada, me ce opoziționer, colegii, sunt mulți de procurator, pe gama, hulon, ești nici nu lovan care voi baze. Avrișnul i-a cam dublu inițiativa, misiți armând genebis, toalit dana huli, hulismops, ombudsmenistui, supleamosilebis, gazrdas, magram, sinam duileși, zalian, beurigare, moiba, miunișnepsi, mazerom, am plebis, dacă ni ne bahteba, erti zalian, nici nu luvanim, imartulebit. Argie, da, de bitia, ispactirom, ombudsmen se zleva, upleba, sisli samartlebri, demnis mothomit, mimarto, șesabami, organoeps, zleva, upleba, rom, recomandacia, ze argacemul, pasuhis gamo, miros, da sabutebul, pasuhis, da șengobši, karkoul, pasuhis gamo, bisakitki, da, enos, arnișnuli, organoeps, hemzvonelobis, magram, a care se arti zalem, nișnulovani, garemoeba. Trei arsebuli, canon de blobit, organul canonit, sahahodansuele, șesaheb, aris, uzdame, erte muhlis, iekve puncti, romelis gulismops. Upleba მოსილებას სახალხო დამცველის მიმართოს კანონიერ ძალას შესული გადაწყვეტილების გადახედვის მოთხოვნით სასამართლოს თუ კი დარწმუნდება რომ სასამართლო წარმოების პროცესში უხეშად იქნა დარღვეული პირის უფლებები მათ შორის უფლება იმისა რომ მის მიმართ არაადეკვატურად იქნა შეფასებული ის მტკიცებულებები რომლებიც საფუძველი გახდა მისი ბრალდებისა და შემდგომში უკანონო მსჯავრდებისა ეს არის ძალიან დემოკრატიული ნორმა რომელიც 1996 წელს იქნა მიღებული და ამ ნორმის მიღებიდან 3 წლის შემდეგ რეფორმატორთა ჯგუფი Baton Mihail Saakashvili da misi tana partiei, tana megobrebi, igheben martlac mnișnolovan slileba sisqli samardli saprotseso kodekshi da 1999 წლის რედაქციით ხდება გაუქმება საპროტესტო ზედამხედველობით საქმის წარმოების განახლებისა, რომელიც იყო მიბმული სწორედ აი ნორმას და რომელიც დღეს არის დარჩენილი და შესაბამისად არ იქნა გათვალისწინებული რომ ორგანულ კანონში დარჩა ის ნორმა რომელიც ფაქტიურად ეწინააღმდეგებოდა მათ მიერ მიღებულ საკანონმდებლო ინიციატივას Kerzot, თქვენ მოგახსენებათ, როდესაც კანონის ძალა შედის განაჩენი, მისი გადახედვის უფლება, მხოლოდ ახლად აღმოჩენილი და ახლად გამოვლენილი გარემოების შემთხვევაში წარმოებს, ხოლო 1961 წლიდან 99 წლამდე მოქმედი რედაქციით ამ საქმის გადახედვა შესაძლებელი იყო იმ შემთხვევაში, თუკი უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე ან გენერალური პროკურორი თვითონ გამოხატავდნენ პროტესტს და გარკვეული არგუმენტაციის საფუძველზე დაიწყებოდა განახლებული სისხლის სამართლის წარმოება ამასთან დაკავშირებით. Ანუ საქმე დაიშლებოდა. Დღეს არანაირი საფუძველი საქმის დაშლის აღარ არსებობს. Strasburgის სასამართლო ინსტანცია არ გახლავთ და Strasburgის სასამართლოს გადაწყვეტილებები ძალიან ხშირ შემთხვევაში მიმართულია უფლებების დარღვევის ფაქტებთან, რომელიც დაკავებასთან არის დაკავშირებული და ისინი ძალიან ხშირ შემთხვევაში არ ეხილავენ არსებითად სისხლის სამართლის საქმეებს. Ანუ მნიშვნელოვანი კონსტიტუციური უფლება არის ადამიანის შეზღუდული. Და იმის მაგივრად, რომ საქართველოს სახალხო დამცველს ქონოდა უფლება წარედგინა გარკვეული მასალები სასამართლოში, რომელიც შესაძლოა მტკიცებულებად გამოყენებული იყოს სასამართლოში მტკიცებულების შეფასების დროს, დღეს ეს უფლება სახალხო დამცველს წარმოდგენილი ინიციატივით ერთმევა, მას ენიჭება უფლება ეგრეთ წოდებული ამიკუს კურიესა, რომელიც გულისხმობს ლათინური სიტყვა და გულისხმობს სასამართლოს მეგობრის სტატუსს, რაც თავის მხრივ განსაზღვრულია ახალი სისხლის სამართლის პროცესში, როგორც ესე იგი უფლება
ვთქვათ, არასამთავრობო ორგანიზაციის რეგისტრირებული კავშირის წერილობით ინფორმაცია მიეწოდა სასამართლოს, მოცემულ სისხლის სამართლის წარმოებასთან დაკავშირებულ ფაქტობრივ გარემოებებზე, ოღონდ იქვე არის ჩადებული, რომ სასამართლოს უფლება აქვს სრული იგნორირება მოახდინოს ამიგოს კურიეს